მე რამდენი წელია დევნილი ვარ საკუთარ ქვეყანაში და მე რამდენი წელია ვცდილობ წესრიგში მოვიყვანო ჩემი საბუთები. სად არ ვიყავი, ვის არ თხოვე დახმარება? დღემდე არ მიმიღია არანაირი პასუხი. მეგონა რადგან დევნილი ვარ, იმიტომ ყორთული პრობლემების მოგვარება. თუმცა ამნესია რულში ვნახე სხვა ადამიანებს, რომლებიც იგივე პრობლემის წინაშე არიან. ვის მიმართოთ მაშინ, როცა ჩვენი უფლებები ირღვევა? თუ თქვენი უფლებები ირღვევა, გვაცნობეთ ჩვენ. სახალხო დამცველი დაიცავს თქვენს უფლებებს. დაწვრილებით ინფორმაციისთვის ეწვიეთ ვებგვერდს www.ombudsman.gov ან დაგვიკავშირდით 23 44 99 მისამართი ნინო რამიშვილის 6